გორაგულის შებოლვა ნანახი გვაქვს. ამჯერად ვაპირებ კალმახი შებოლა. აი ესეთი ბომბურა კალმახები დავიჭირე გუშინ 2012 წლის 18 თებერვალი. ფილეებად გავაკეთე, დავამარილე ლიმონით. შევაზავე, დაახლოებით 1-3 საათი მქონდა მაცივარში. ადრე ნანახი გაქვთ, რომ ამ პატარა ჯამს ვიყენებდი, სითხეს წყალს ვასხავდი და მერე ურევდი სხვადასხვანაირ შესაძავებლებს. ალუბლის წვენი, რა ვიცი, ათასნაირი ღვინო და ყველაფერი შეიძლება. ტარხუნას გამოვიყენებ ისევ. ესეთი ტარხუნა იყიდება აქ. წინასწარ 2 საათით ადრე გავამზადე ალუბლის პატარა ნატეხები წყალში ჩავალდე და ყველაზე მთავარი არის ტემპერატურის შენარჩუნება. ეხლა რამდენად ჩანს, გადასული არის აიდეალი, ესე იგი იდეალურიდან ცხელისკენ გადავიდა უკვე. შიგნით მაქვს აი პატარა ფანჯარა აქვს, საიდანაც შემიძლია მე ვაკონტროლო ტემპერატურა, თან ვამატო ხოლმე აი ესეთი პატარა ნაფოტები. ზეთი, მცენარეული ზეთი მაქვს, რომელიც უნდა გადაუსვა ამ ზევიდან, რომ არ მიეკროს თევზი. შედეგებს მოგახსენებთ სურათებით. ეს ყველაფერი გადაღებულია სპეციალურად კლუბი მონადირე ჯესთვის. მადლობა.